მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს უნდა ჩავწეროთ ქალბატონი დარეჯანი, 69 წლის ქალბატონი, რომელიც უკვე მესამედ არის ხო ჩვენთან. პირველი მოსვლა იყო ჯგუფურ ვიდეოში, ჩანს, ეხლა გამახსენდა ეს ქალბატონი, რომელიც წლების წინ ჩავწერეთ. და მეორედ იყო მოსული 11 თვის წინ. 2023 წლის MRT კვლევა მაჩვენა და მისი მდგომარეობა მაშინვე, ანუ 2 წლის წინ, არის საკმაოდ სერიოზული და მაშინვე სასწრაფოდ საოპერაციო. მაშინვე იყო MRT დასკვნით 9 მილიმეტრიანი თიაქარი, წელის მალთაშუა თიაქარი, 9 მილიმეტრიანი არის ძალიან დიდი და თან გართულებული, სეკვესტრირებული. სეკვესტრი არის გართულება ამ თიაქრის. ანუ ულაპარაკოთ მაშინვე იყო საოპერაციო. გარდა ამისა, აქვს ცალმხრივი კოქსართროზი, მეოთხე ხარისხი იყო მაშინვე, ფეხი უკვე დამოკლებულია და მაშინვე იყო საოპერაციო. ეხლა ამ ვიდეოს მაგიტო ვწერ, რომ ორი რთული მდგომარეობა სიცოცხლისთვის არც ერთი არ არის საშიში, მაგრამ ინვალიდობისთვის არის საშიში. არის ერთ ორგანიზმში. ყოველ ჯერზე, ყოველ მოსვლაზე ქალბატონი ღებულობს ძალიან კარგ შედეგს და ეხლა დღეს მეორე პროცედურა ჩავატარეთ, გუშინ ჩავატარეთ პირველი. ქალბატონო დარეჯან, როგორ იყავით მოსვლამდე, აქ მოსვლამდე და გუშინდელმა პროცედურამ რა გააკეთა? აქ მოსვლამდე ვიყავით ძალიან ცუდად. გოგოს მოვკიდე ხელი და ისე მოვდიოდი, მიჭირდა ძალიან სიარული. ეხლა მეორე პროცედურაზე ძალიან თავისუფლად დავდივარ. შედეგი ძალიან კარგია. მეორე პროცედურაზე უკეთესი და დიდი მადლობა თქვენ, ქალბატონო მანანა. თქვენს გარდა არსად არ დავდება რეგიდან სამკურნალოდ. გაიხარეთ, გაიხარეთ. აი ერთ დღეში შედეგი მივიღე უკვე ძალიან კარგი. აი ხო ხედავთ. სახლშიდაც თავისუფლად დავდიოდი, კედელს ხელს არ კიდევდი, პატარა საქმესაც ვაკეთებდი და დღეს უფრო უკეთა ვარ. კი ბატონო, თანდათან უკეთ გახდებით. მე შეგახსენებთ, რომ მკურნალობა არ ახდენს სახსრის აღდგენას, არც თიაქრის გაქრობას. ასეთი მკურნალობა უბრალოდ არ არსებობს. არაქირურგიულ მკურნალობას გულისხმობ. არ გაქრება, არც სახსარი არ აღდგება. მკურნალობით ხდება ანთებითი ტკივილების მართვა. ტკივილები უნდა ვმართოთ ჩვენ და აი ქალბატონს 11 თვე ეყო ერთი მკურნალობა. ეხლა კიდე ერთ კურსს ჩავატარებთ, კიდე გადაიწევს მისი გამწვავების პერიოდი და აი ესე ვმართავთ მის ტკივილებს. აი კმაყოფილი ვარ თქვენი და თქვენს გარდა ასე მგონი არავინ არ მიმკურნალებს. ისე თქვენთან მოვდივარ ხოლმე. გაიხარეთ. ნდობისთვის დიდი მადლობა ნდობისთვის. გაიხარეთ.